Ida ertel magisalma bit maestra sa xalam bim sugurab te uksaze dama ve drosus men talgaze fe matxmet te totxmet ida shvidi studia shi xati akwa taze ganak zobs mushaobas. Ekonomiki sa dam gradi gan vitare bis ministris muad gilis malari ida va debis shesa xeb garcele boli informatsia ki arda dasturar da rogorc respublikur sa abad opeshi gan martes. Georgi Karbela shuli sham telo bis mdgomare oba kontrol sekum de bare bada mas terapi ulim kurnalo ba utar deba klinika shi mikwan sa ski pacient soga desi suste mahali temperatura da tsiep tsxele ba agenish ne bada. Ministris muad gilim kurnalo bas Clau să avem opoși acrzeleps economici să dăm gradi garmitare bis ministris muadgile, Republicur să avem opoși gușin muatauses. Ar să bule informații, ministris muadgile să aplica și să mai lumecobre bistro obiden, cartul mescobre biscamo saxnelat im opeboda. Informația romelii s-a întors și gardul de tabă supăli democrate bislanch cu tis raionul i organizației stâmbi de mare elgujat chaide romelii s-a martal dam celeb magușin da acaves orieta slariani gira osan a slot gata tabă suples advocatul la doguarji la zist mic chaide sac mi s-a semarlogan chilva schvid martgai marteba procuratura masieragis ucanonu ședina șenea xvashi adanășeuleb și gărsenepțom elgujat chaide gușin da acaves tam mis cotnil gomurși abdomaturi ces xasas roli ieragiamu ahmacnes amasen da cășire bit tabă supăli sacar democrat liderul Irakli Alasaniem specialuri preconferenția ați gămărta. Cartul s-a zogat oibas arșiașineps. Arșiașineps arți ojaxs, romlis aromat genelic aris elguja. Arșiașineps arțet ce nu mkhardam cers. Imitorot sulileba romlis ganhorțial deba cels. Sakartolo și saparalmento arceunebi. Șet sulis imheli suplebas, romlis oret ganshoebuli azris gamo devnis sakutar mokalakebs. Kuriași ucue katvebmați, Poerțchis națulat, ci debis da de bădaițcă. Sore de seagmă ucinesc, masac și automatism cidi. Pe minte asta eu mi-am artu polițias. Da, utramat. Prorodesat, heli supleba, șeit supleba, agara s-o desmat, eset dau alebas, heli supleba, da prezidenti, agar misems. Ganshoebul azar, scoul tuis patis usem, ca cartul și magram, am și deva pirul rixi, heli suplebi și ceț sulat. Da, asta eu mi-am dat, dau pir de seagașus, mera bișus, da de ișus. Rom, matit s-o dnă, roi s-a nebi, vin s-a martlo darian, da pati brebulebi. Gama ulen si hebidan. Magram mat mo uceut, cartuli, da mo ukidebeli, martsa julebis, cinașe pasuhis geba, im dana sa ulebebze, rom, sa se hlăcea dian. Საქართველოს საპატრიარქო კი მსოფლიო პატრიარქთან აფხაზური ეკლესიის წარმომადგენელთა შეხვედრის შესახებ ერთ-ერთ აფხაზურ საიტზე გავრცელებულ ინფორმაციას გამოეხმაურა. იმასთან დაკავშირებით, რომ მიმდინარე წლის 9 იანვარს მისმა ყოლა წუწმინდესობა მსოფლიო პატრიარქმა ბართოლომეოს პირველმა თავის რეზიდენციაში, ეგრეთ წოდებული აფხაზეთის წმინდა მიტროპოლიის საბჭო მიიღო, რომლის შემადგენლობაშიც არქიმანდრიტი დოროთე, მღვდელმონაზონი ანდრია, იერდიაკონი დავითი, თემურძიძარია და გერმანე მარშანია შედიან. როგორც საპატრიარქოს განცხადებაში ანათქვამი, ამის გამო საპატრიარქო მსოფლიო პატრიარქის მთავარ მდივანს არქიმანდრიტ ბართოლომეს დაუკავშირდა, რომელმაც განაცხადა, რომ ეს შეხვედრა პირადად მან დანიშნა, რადგან აფხაზთა მხრიდან არაერთი წერილი გაიგზავნა მსოფლიო პატრიარქთან აუდიენციის თხოვნით და როგორც ამის მსურველ ნებისმიერ ქრისტიანს ამ პიროვნებებსაც საუბრის შესაძლებლობა მიეცათ. არქიმანდრიტმა ბართოლომემ ამავე განცხადების თანახმად კატეგორიულად უარყო მსოფლიო პატრიარქისაგან აფხაზეთის წმინდა მიტროპოლიის საბჭოს წევრების მიწვევის შესახებ გავრცელებული ინფორმაცია და განაცხადა, რომ არის სწორი ამ ფაქტს მსოფლიო პატრიარქთან ოფიციალური ვიზიტი, ან თუნდაც ოფიციალური შეხვედრა ეწოდოს. მან ასევე აღნიშნა შემდეგი, რომ კონსტანტინოპოლის სინოდზე გარკვევით ითქვა, აფხაზეთი ტერიტორიულად საქართველოს განუყოფელი ნაწილია. აფხაზეთის ეკლესია კი საქართველოს ეკლესიის იურისდიქციაში შედის. აქედან გამომდინარე, აფხაზი სამღვდელოების საკითხი სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის პრეროგატივაა. დაწვრილებით ინფორმაციას კი პატრიარქი მისი უწმინდესობისაგან მსოფლიო პატრიარქისაგან უახლოეს მომავალში მიიღებს, ნათქვამია საქართველოს საპატრიარქოს განცხადებაში. Sruliat საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა უწმინდესმა და უნეტარ ესმაილია მეორემ კი სრულიად ქვეყანას ახალი წელი მიულოცა და ბედნიერების შესახებ ისაუბრა. უწმინდესმა უფალს შესთხოვა ეს წელი ქვეყნისათვის მშვიდობიანი, უხვი, ბედნიერი და გაერთიანების მომტანი იყოს. მართლმადიდებელი ეკლესია დღეს უფლის წინა დაცვეთას და ასევე წმინდა ბასილი დიდის ხსენებას ზეიმობს. Elas gilosart ახალ წელს ღმერთმეინებოს რომ ეს ახალი წელი იყოს
მშვიდობიანი, მშვიდობის მომტანი, ბედნიერი, უხვი და ეს იყოს ის წელიწადი, რომ როდესაც გამთლიანდება საქართველო. ძალიან ხშირად უსურებთ იყავი ბედნიერი. ბედნიერება ეს არის უფალთან სიახლოვე და სიახლოვე ადამიანებთან. აი ეს ჯვარი უნდა შეიქმნას სწრაფვა უფალთან და ადამიანებთან. აი თავისი ცხოვრებით ადამიანმა უნდა შექმნას ეს ჯვარი. მარტო მოზეტარება არ გქონა, ცხოვრებით უნდა შევქმნათ ეს ჯვარი და ეს ჯვარი ჯვარის ძალა გადაგვასჯელს ჩვენ. ადამიანის ცხოვრება დედამიწაზე, ეს არის გამოცდა და ამიტომ შევთხოვთ უფალს და ნუ შეგვიყვანებ ჩვენ განსაცდელსა, არამედ მიხსნენ ჩვენ გოროტისაზე. ადამიანმა უნდა სთხოვოს უფალს ის, რაც საჭირო ადამიანისთვის და ის, რაც არარეალურია, ის არ უნდა სთხოვოს. მე შევთხო უფალს, რომ უფალმა ძალი ერსათვისა მოსცეს, უფალმა აკურთოს ერით მისი მშვიდობი. ყველას მივლოცავ დღევანდელ დღეს, ღმერთი წყალობდეს მთელ საქართველოს, ქართველ ხალხს და დალცული და ბედნიერი იყოს მრავალი წელი. სულ გახარებული და ბედნიერი. მიულოცა მთელ საქართველოს ბედნიერი ყოფილიყოს, ჯანმრთელი ყოფილიყოს და ერთიანი საქართველო ღირსებოდეთ. დღევანდელი დღე ძალიან ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის. პირადად ყველაზე კარგად დაიწყო, იმიტომ რომ ახალი წელი ესე სამების ტაძარში პატრიარქმა პარაკლისი წაიკითხა. ყველას ურჩევდი, რომ მოსულიყო და აი ესე შეხვდნენ ახალ წელს. უსურვებდი მთელ საქართველოს მშვიდობას, ბედნიერებას, ყველაფერს საუკეთესოს ამ ახალ წელს. ამერიკის მეგობართა კლუბის ინიციატივით კი 14 იანვარს, ანუ დღეს, ქართული დროშის დღე პირველად აღინიშნა. ინიციატივას ნაციონალური მოძრაობის ახალგაზრდული ფრთის წარმომადგენლები შეუერთდნენ. ღონისძიება მარჯანიშვილის მოედანზე გაიმართა და ორგანიზატორები იმედოვნებენ, რომ მას ყოველწლიურად საქართველოს არაერთი მოქალაქე შეუერთდება. ამერიკის მეგობართა კლუბის ინიციატივით და ამაში მხარი აღმოჩნდა ნაციონალური მოძრაობის ახალგაზრდულმა ფრთამ და საერთოდ ახალგაზრდებმა ძალიან მოიწონეს ეს იდეა, რომ აღინიშნა საქართველოში წელს პირველად და დაგვემკვიდრებია ტრადიცია, რომ ქართული დროშის დღე. ჩვენ ამას აღნიშნავთ ძალიან მოგძალებით, მაგრამ ფიქრობთ, რომ ჩვენი დროშა არის ნამდვილად ღირსი იმის, რომ ეს ტრადიცია სახალხო ზეიმად გადაიქცეს. ფიქრობთ, რომ დროშა არის ის სიმბოლო ქვეყნის, რომელიც ნებისმიერი ქვეყნის სახელმწიფოებრიობას და სიძლიერეს უსვამს სწარს. სწორედ ამიტომ ჩვენ უნდა გამოვხატოთ პატივისცემა სახელმწიფო ამ სიმბოლოს მიმართ და აუცილებლად მომავალშიც ტრადიციის სახით გავაგრძელოთ. სურვილს შეიძლება სახეზე ეროვნული დროშა დაიხატონ, ასევე დარიგდება დროშების, რომელზეც აწერია ჩვენი დროშის ისტორია, მოკლე ისტორია, ასევე დარიგდება პასტები სახელმწიფო დროშის გამოსახულებით. ის სამინისტრომ კი ჟურნალისტები დააჯილდოვა. მინისტრის მოადგილემ განვრილი წელი შეაჯამა და მედიის წარმომადგენლებს სხვადასხვა საჩუქარი გადასცა. შეხვედრას როგორც დედაქალაქში, ისე რეგიონში მომუშავე ჟურნალისტები ესწრებოდნენ. ჩვენი ფუნდი და ასე ვთქვათ, განვხატოთ ჩვენი პატივისცემა იქიდან გამომდინარე,
რომ წლის მანძილზე ძალიან ბევრი სიახლე, ძალიან ბევრი ღონისძიება, რაც ჩვენ გავაშუქეთ, რაც ჩვენ გავაკეთეთ, წამოვიწყეთ საქართველოს მასშტაბით, იუსტიციის სამინისტროს მიერ, ან მისი საჯარო სამართლის იურიდიული პირების მიერ, თქვენი მხარდაჭერის გარეშე ვერ მივიდოდა თითოეულ მოქალაქემდე. Ძალიან მნიშვნელოვანია თითოეულმა ადამიანმა იცოდეს იმ სიახლეების, ან იმ, ასე ვთქვათ, უფლებების შესახებ, რასაც ისინი იძენენ ზოგადად ჩვენი საქმიანობის პროცესში. შესაბამისად, თქვენი საქმიანობა, თქვენი მუშაობა არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი, სწორედ აქედან გამომდინარე. იუსტიციის სამინისტრო თითქმის ყოველ ახალ წელს მართავ ჟურნალისტებისთვის მსგავსი სახის შეხვედრებს. მოხალული ვარ, რომ ჩემი და ჩემი კოლეგების საქმიანობას აფასებენ, რითაც დიდი მადლობა მათ. 2011 წელი ძალიან დატვირთული, ესეთ საინტერესო და მრავალფეროვანი იყო, მართლა ძალიან ბევრი ღონისძიების გაშუქება მოგვიწია ჟურნალისტებს და იმედი მაქვს, რომ 2012 წელიც ასეთივე მრავალფეროვანი იქნება და ძალიან ამომწურავ ინფორმაციას მივაწვდით ჩვენს მაყურებლებს, მე და ჩემი კოლეგები. Მოხუცთა თავშესაფარ კათარზისში კი კომპანია ბეკოს საქართველოს წარმომადგენლობის დახმარებით საქველმოქმედო აქცია „სადილი ყველას“ გაიმართა. სადილი ცამაჩაბლოდან დევნილებს ხელმოკლე სტუდენტებს, მოხუცებსა და მიუსაფარ ბავშვებს გაუმასპინძლდნენ. მათ ახალგაზრდები და თავად კომპანიის თანამშრომლები ემსახურებოდნენ. Cel puțin Tbilisi-ის მასშტაბით, ჩვენ ველითხოვმე სტუმრებს, ყველას, ვისაც სურვილი აქვს, რომ დაპურდეს. Ეს იქნება მრავალშვილიანი ოჯახები, იქნებიან ხანდაზმულები, იქნებიან თქო სტუდენტები, ყველა ვინც ენდობა ჩვენს სადილს, ის რომ ჩვენთან გემრიელი სადილი იქნება, ცხელი სადილი იქნება და ასე შემდეგ. Და მართლაც ყველა აქციაზე მინიმუმ, რა ვიცი, რაც მე მახსოვს, ყველაზე დაბალი ციფრი 1350, მაქსიმუმ 2060. აი ეს რაოდენობის ადამიანები დღის განმავლობაში მოდიან და გემრიელად მიირთმევენ ხოლმე. კომპანია ბეკო ყოველთვის ზრუნავს, მსგავს საქველმოქმედო აქციებს ძალიან ხშირად ატარებს. ერთ-ერთი არის კათარზისი, რომელიც მართლაც წელს ტარდება უკვე მეხუთედ. Და ყოველ წელს, ასე ვთქვათ, ტრადიციულად 14 იანვარს გვინდა რომ ძველი ახალი წელი ვაჩუქოთ, ასე ვთქვათ, უსახკაროებს, მოხუცებს, ტოლვილებს, ვთქვათ, სამაჩაბლოდანაც არიან აქ ტოლვილები და შეჭირებულ ოჯახებს. Ძველი სტილით ახალი წელი საჩხერეს ჯგუფმა მგზავრებმა, ჯეოსტარი 2011 წლის გამარჯვებულმა მარიტა როხვაძემ და ადგილობრივმა შემსრულებლებმა მიულოცეს. კონცერტს იმერეთის მხარეში სახელმწიფო რწმუნებული გუბერნატორი ლაშა მაკაცარიაც ესწრებოდა. Ძალიან კარგი განწყობით ჩამოვედი, ძალიან მიხარდა საჩქარო შენობა და აქ ხვდები ძველით ახალ წელს. Ძალიან კარგი ხალხი არიან, არ ვიცი, მე თვითონ ჯოსტარის მსვლელობის დროს საჩქარო დიდი კარი დამიჭირა და არ ვიცი, მადლობის მეტი არაფერი არ ვიცი და მე დღეს მეგიერი ვარ, რომ აქ ვარ და საჩქაროებისთვის ჩვენ ერთი საღამო აჩუქეთ, ჩვენ რაი გულწრფელდეთ და კიდევ ერთხელ მადლობა გადავუხადო მათ.